საღამომშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ თემა მეინანა რობაკიძე ვარ, ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავთ. მოსწავლე ახალგაზრდობის პარკის ეკოლოგი, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც აქტიური მოქალაქე როზა დვალიშვილი, ესე ყავს მოწვეული და რიგდოკის კომუნიკაციების მენეჯერი, ასევე აქტიური მოქალაქე გვანცა თოთაძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გენდერული კვოტირებას შეეხება ჩვენი პირველი ბლოკის თემა და როგორც ცნობილია ჩვენი ტელემაყურებლების გენდერული კვოტირების საკითხი პარლამენტმა პირველი მოსმენით განიხილა 66 ხმა 14-ის წინააღმდეგ ასე გადანაწილდა ხმები საჭირო რაოდენობა ვერ მოგროვდა როგორც უმრავლესობაში ასევე უმცირესობაშიც არიან აზრთა გამოთქვამენ აზრთა სხვადასხვაობას თუმცა ყველა თანხმდება იმაზე რომ ქალთა მონაწილეობა პარლამენტში არის აუცილებელი პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები აღნიშნავენ რომ აუცილებელია დროებითი მექანიზმის შემოღება და ეს სწორედ კვოტირებას ეხება, მაგრამ იმედს იტოვებენ, რომ ეს იქნება მართლა დროებითი და შემდეგ უკვე აღარ იქნება მსგავსი მექანიზმების გამოყენება საჭირო. ასევე თანხმდებიან იმაზე, რომ მსგავსი მექანიზმები უკვე აპრობირებულია ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ და ზოგადად აჩქარებს პროცესებს, მხედველობაში მაქვს ისევ ქალთა მონაწილეობის გაზრდა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. ზოგადად გენდერული კვოტა რომ ქალთა და მამაკაცთა თანაბარ მონაწილეობას ნიშნავს, ამაზე ყველა თანხმდება. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესოა თქვენი ხედვა პირველ რიგში როგორც ქალბატონების რამდენად მნიშვნელოვანია ქალთა მონაწილეობა პარლამენტში არის თუ არა როგორც აღნიშნა პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელმა დროებითი მექანიზმი აუცილებელი და თუ რაიმეს ხედავთ დაუშვათ ხარვეს ამ მიმართულებით. კაპიტან გვანცა თუ შეიძლება თქვენ რომ დაიწყოთ ამ კითხვაზე პასუხის. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევის მევესალმებით ტელემაყურებელს რომელიც ახლა ჩვენ გვიყურებს. დაგვიცაფიქრებდან რომ სხვადასხვა ქვეყნის ესე ვთქვათ პარლამენტის საქმიანობის გამოცდილება ადასტურებს იმას რომ კვოტირების თემა არის ძალიან ესე ვთქვათ ეფექტური იმისთვის რომ გააქტიურდეს უფრო ქალები ჩაერთნენ პოლიტიკურად გადაწყვეტილების მიღების პროცესში და შესაბამისად გაიზარდოს ამ კუთხით დემოკრატიულობის ხარისხიც. ამ ეტაპამდე ჯერჯერობით მსოფლიოში ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა რომ უფრო ნაკლებად პასიური ქალი გვყავს ქვეყანაში ან არ გვექნება არ გვაძლევს გარემოს შესაძლებლობას რომ ქალი იყოს უფრო მეტად აქტიური და ჩართული გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და პოლიტიკურად აქტიური ეს არ არის მხოლოდ ჩვენი გამოწვევა ეს გამოწვევა არის მსოფლიო დონეზე ეს გამოწვევა არის თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროპაში აზიაში და ასე შემდეგ თუმცა მაგალითები რომელიც ამ ქვეყნებში არსებობს და რომლებიც არიან დღეს კარგ მაგალითებად ითვლება და შესაძლებელია მათი ესე ვთქვათ გამოცდილების გაზიარება იმ კონტექსტში, როდესაც მოვარგებთ ქართულ გარემოებას და მივიღოთ ის კარგი ესე ვთქვათ დადებითი გზები და მეთოდები, რაც შეიძლება გამოვიყენოთ, რომ გავზარდოთ პროცენტული მაჩვენებელი და გააქტიურდეს ქალები პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, უნდა მივიღოთ და გავიზიაროთ. ამ მსოფლიო მაგალითებიდან ჩანს ის, რომ მსოფლიოში ჯერ არ მოუგონიათ, არ მოუფიქრებიათ უკეთესი მეთოდი გარდა კვოტირებისა. თითოეულ ქვეყანაში არის სხვადასხვა პროცენტული მაჩვენებლები, რომლებიცაც ითხოვდნენ თავის დროზე ქვეყნები. და ის ქვეყნები, რომლებმაც დაუშვათ არის დღეს ძალიან ხშირად არგუმენტი ის, რომ ყველაფერს უნდა მივცეთ ბუნებრივად განვითარების საშუალება და ხელოვნური წახალისებები არ უნდა მოხდეს. არის კი ჩემი სუბიექტური მოსაზრებით ეს ხელოვნური ჩარევა, თუმცა ის ხელოვნური ჩარევა, რომელიც საბოლოოდ დადებით შედეგამდე მიგვიყვანს და რატო? ის ბუნებრივი პროცესები, რომელიც მსოფლიოს ირგვლივ ვითარდებოდა ქალების გააქტიურების კუთხით და პოლიტიკურად გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩართვის თვალსაზრისით, თითოეულ მათგანს ისტორია ალბათ გააჩნია 100 წლის. ანუ სადღაც 100 წელი დასჭირდათ იმისთვის, რომ მისულიყვნენ იმ განვითარების დონეზე, რასაც ბუნებრივად ქალის ჩართულობა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში ჰქვია. ჩვენ დღეს ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში არა ვართ იმ ესე ვთქვათ ეტაპზე, სადაც გვაქვს ნამდვილად იმისთვის 100 წელი, რომ ბუნებრივად მივყვეთ განვითარებას და ბუნებრივად ნიადაგი მომზადდეს იმისთვის, რომ საზოგადოება გარემო მზად იყოს ქალი იხილოს პოლიტიკაში, მიიღოს სუბიექტი პოლიტიკაში და ენდოს თუნდაც ისე როგორც მამაკაცს. ასე რომ ბევრი არგუმენტი არსებობს იმისა, თუ რატომ ესე ვთქვათ შესაძლებელია მივემხროთ კვოტირების
სისტემას არსებობს რა თქმა უნდა არგუმენტები, ლოგიკურად მართალი არგუმენტები თუ რატო შეიძლება ვიღაცები არ ემხრობოდნენ ესე ვთქვათ კვოტირების სისტემას, თუმცა როგორც კი აღნიშნე, ქალების რაოდენობის გაზრდა ესე ვთქვათ თვითმმართველობაში, პარლამენტში, პოლიტიკურ გადაწყვეტილებების დონეზე მოგვიტანს ისეთ კარგ დადებით მაგალითებს, რომელიც სოფლიოში არაერთ ქვეყანას ქონია, თუნდაც ის რომ დამტკიცებული არის კვლევებით სოფლიოს დონეზე, რომ თუ ქალების ჩართულობა პარლამენტის კუთხით განვიხილოთ, თუ 20% არის ქალების ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, უკვე თვითმმართველობა პარლამენტი აქცევს ისეთ საკითხებს ყურადღებას, როგორიც არის თუნდაც ბავშვების ირგვლივ განვითარებულ, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებებს. თუ პროცენტობას გავზრდით, სადღაც 30% თუ არის ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში 30% ქალი უკვე არის საუბარი ისეთ საკითხებზე, რაც ქალისთვის სენსიტიური თემები არის და მნიშვნელოვანი არის ქვეყნის დონეზე, თუნდაც ზალადობის ფაქტები და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება 40-50%-ს უკვე ეს ის პროცენტი არის ქალების ჩართულობის კუთხით, რომელიც გვაძლევს რეალურად ძალიან სწრაფ ესეთ საშუალებას და ბიძგს განვითარებისთვის, დემოკრატიული პროცესების უფრო სწრაფად წარმართვისთვის და იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, ქვეყანა გადავიდეს იმ ეტაპზე, რომ გარემოს ფორმირებას შეუწყოს ხელი. შესაბამისად, კვოტირების თემა დღეს არ არის მხოლოდ აქტიური, 2004 წლიდან იწყება საქართველოში კვოტირებაზე საუბარი და 2010 და 11 წელს გააქტიურდა ეს თემები. ქალის გააქტიურების თვალსაზრისით, როგორც ესე ფორმულირება კვოტირება 2 წელიწადია. ესე ვთქვათ, აქტიურად მიმდინარეობს და 2 წლის წინ მე მახსოვს ქუთაისში და თბილისში ერთდროულად დაიწყო ამ თემებზე საუბარი და აქციები და პერფორმანსები და ასე შემდეგ იმართებოდა. მაშინ წინა პერიოდი საკმაოდ აქტიური. კი ბატონო, განსაკუთრებით არჩევნების წინ ვიყავით და იყვნენ აქტიურები, რადგან ამ დროს უფრო შესაძლებელად თვლით, რომ უფრო შესაძლებელია თვითმმართველობის ყურადღება მივიქციოთ. მე მიხარია ის ფაქტიც, რომ ესე ვთქვათ, გასულ კვირას კობახიძემ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ის განცხადებები, რაც აქამდე თვითმმართველობიდან არ ყოფილა გაკეთებული, გულისხმობ იმას, რომ კონკრეტული პოზიცია აქამდე არ ფიქსირდებოდა, გარდა იმისა, რომ თუ პასუხად ჩავთვლით მათ აქტიობებს იმ აქციების მიმართ, რასაც აქამდე აკეთებდა სხვადასხვა აქტიური ჯგუფი, იყო თავშეკავება, შესაბამისად უფრო მეტად ვფიქრობდით საზოგადოების დიდი ნაწილი, რომ ეს არ იყო წახალისებული თემა. დღეს გასულ კვირას განცხადებებმა აჩვენა ის, რომ რაღაც ეტაპი დადგა თვითმმართველობაშიც იმ კუთხით, რომ დაიწყეს ამაზე საუბარი. ეს არ არის ძალიან დიდი იმედის მომცემი განცხადებები, თუმცა არის იმ კუთხით იმედის მომცემი, რომ აქამდე ესეთი განცხადებები არ ყოფილა. შესაბამისად, ნამდვილად მივესალმები იმას, რომ ამაზე, ესე ვთქვათ, დაიწყო თვითმმართველობაში საუბარი, მე ვფიქრობ ეს არის ახალი ეტაპი თვითმმართველობისთვისაც. დიდი მადლობა. ქაუტონ როზა, ხელოვნური ჩარევა ამ შემთხვევაში კვოტირების სისტემა მაქვს მხედველობაში თქვენთვის რამდენად მისაღებია? როგორ თვლით თქვენ, ქალი რამდენად აქტიური უნდა იყოს და ქალის მნიშვნელობას პოლიტიკაში და ასევე აღნიშნა ქაუტონმა გვანცამ, რომ ქალები არიან პასიურები, თუ გარემო არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ისინი მეტად ჩართულები იყვნენ სხვადასხვა პროცესებში, თუ თქვენ სხვა ხედვა გაქვთ ამ საკითხთან მიმართებაში? მოგესალმებით ჩვენ ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. მე მიუხედავად იმისა, როგორც თქვენ ბრძანეთ, აქტიური მოქალაქე ვარ და ძალიან ოპტიმისტი ამავდროულად, ამ საკითხში გონივრულად პესიმისტი ვარ. მე დარწმუნებული პესიმისტი ვარ იმ მხრივ, რომ მომავალი უახლოეს 20-30 წელში ეს ჩვენ ქვეყანაში არ განხორციელდება, რასაც 20-30 წელი თქვით. დიახ, რასაც მაძლევს, რის საფუძველსაც მაძლევს ზოგადად დამოკიდებულებები თვითმმართველობებში, ცენტრალურ მმართველობაში, პარლამენტში, ადგილობრივ საკრებულოებში, თუ როგორი არის კვოტირება, ბუნებრივია თუ ხელოვნური წარმოდგენილი ქალბატონების, მე წინააღმდეგი ვარ ზოგადად ხელოვნურად გაზრდის ქალთა რაოდენობის ესე ვთქვათ, წარმომადგენლობით ორგანიზმებში. მაგრამ როგორც საერთაშორისო გამოცდილება, დიახ, გვეუბნება, ეს მექანიზმი კარგად მუშაობს. ყველაზე კარგად ეს არის სკანდინავიის ქვეყნებში ამ ეტაპზე კვოტირების საკითხი.
შვედეთში განსაკუთრებით 40% ქალბატონი არის იქ უკვე კოტირებულია და ეს კანონი განსაზღვრავს არჩევნების შესახებ, საარჩევნო კოდექსში არის ეს პირდაპირ და თუ ჩვენი დამოკიდებულებით კანონისადმი გამორჩეული ხალხი ვართ, არც უფრო სასიამოვნო გაგებით, თუ ჩვენ ეს კანონში არ შევიტანეთ პირდაპირ ცვლილება, ანუ არ მოხდა ამისი სავალდებულო კოტირებაზე საუბარი, ჩვენი კეთილინება, ჩვენი ძალიან საყვარელი მამაკაცების და ძალიან საპატივცემულო მამაკაცების არ არის ჯერჯერობით მზაობა იმისთვის, რომ ქალბატონებს თავისინებით დაუთმონ არის საინტერესოა თქვენი მოსაზრება. მე გეტყვით, მე 30 წელი, ესე ვთქვათ, პირველი ხელმძღვანელი ვიყავი და არავის არ მიმეცია იმის უფლება, რომ ესე ვთქვათ, ნებით თუ თუმცა არც უკადრებიათ მინდა გითხრათ, მაგრამ იცით რა, ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ ძალიან ცოტა ესეთი ქალბატონები, ძალიან ბევრი ნიჭიერი ქალბატონი, მაგრამ აი თავისი იმუნიტეტის და დაცვის მექანიზმის გამომუშავება ძალიან ბევრს უჭირს სოციუმში და ამდენად წახალისებაც და თანადგომაც ძალიან ცოტაა სამწუხაროდ მამაკაცებისაგან. საერთოდ საქართველოში ეს საკითხი, ამ საკითხის გააქტიურება 17 წელი დაახლოებით რაც მიმდინარეობს, 2000 წლიდან დაიწყო და 2011 წელს სხვათა შორის ძალიან საინტერესო რამ მოხდა. საქართველოში მოხდა წახალისება იმ პარტიებისა, ფინანსური წახალისება, რომლებიც თავიანთ ციებში შეიყვანდნენ ქალბატონებს და აქაც ქართული ჩვენებური გონებამახვილობა გამოიჩინეს პარტიულმა ლიდერებმა დაფინანსების ესე ვთქვათ მაცდური წინადადების გამო ქალბატონები შეიყვანეს სიაში, მაგრამ სიის ბოლო ნაწილში შეიყვანეს, ანუ არა გამსვლელ ნაწილში. ამით მათ ეს საკითხიც მოაწესრიგეს, რომ დაფინანსება მიიღეს, მაგრამ აი ეს ძალიან დეპრესიულ მდგომარეობაში ჩააგდეს ქალბატონები, ეს ცნობილი ფაქტია, მინდა გითხრათ და ამდენად მე ამან უფრო გამაღიზიანა, ვიდრე იმან, რომ სიაში ცოტა არის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხარისხი, რა რაოდენობის ქალბატონი, არა რაოდენობას, არამედ ხარისხობრივად როგორი შეიძლება იყოს 3 და 3 გონიერმა, პროფესიონალმა ქალბატონმა აჯობოს მაპატიოს მამაკაცებმა აქ 15 ძალიან ბრჭყალებში მომზადებულ სამხრივ მამაკაცს და რაც მთავარია, როცა ქალბატონები არიან საკრებულოში, თვითმმართველობაში, იქვე იწყება წინ წამოწევა ძალიან სენსიტიური საკითხების, როგორიც არის ბავშვთა უფლებების დაცვა, ქალთა უფლებების დაცვა, სკოლებში, ბაღებში ბავშვთა საყოფაცხოვრებო საკითხები. მე მაგალითად ვიყავი საკრებულოსთან არსებული გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი დაახლოებით 3 წელი და სხვათა შორის პირველი რაც გავაკეთეთ ჩვენ დავიწყეთ შევამოწმეთ ქუთაისში ბაღების მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, კვების საკითხი, როგორი იყო და ასე შემდეგ და დავდეთ საკმაოდ სერიოზული დასკვნა და ჩვენი წინადადებები, რა თქმა უნდა, მერიას და საკრებულოს მივაწოდეთ და მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხები იყო გათვალისწინებული. შეიცვალა რაღაც კვების რაციონი და რაც მთავარია, ორი ბაღი, ახალი ბაღის აშენების ეს მივეცით ჩვენ რეკომენდაცია, ეს იყო ავტოქარხნის დასახლებაში და მე როგორც ვიცი, ახლა როგორც თვალყურს ვადევნებ, ეს ბაღი შენდება და მეორე ბაღის გაზრდა, ასე ვთქვათ, არ იყო საკმარისი ბავშვთა რაოდენობაზე. ასევე მთავარია ის იყო, რომ ძალიან ბევრი ბავშვები იყვნენ ერთ ჯგუფში და პედაგოგი ვერ ამხორციელებდა ინდივიდუალურად აი ბავშვებთან წვდომას, არა მხოლოდ კვების დროს, არამედ აღზრდელობით სამუშაოებს, ასე რომ ქალთა ჩართულობა აი ამ ყველა ამ სენსიტიურ საკითხს ააქტიურებს და სარგებელი მოაქვს საკმაოდ და რასაკვირველია, ეს არის ბაზა, საბაზისო საკითხი, რომელიც აუცილებელია. ანუ ქალები უფრო სენსიტიურები ვართ და ასე ვთქვათ, უფრო სხვა საკითხები. აი თქვენ ერთი ფრაზა თქვით, რომ მამაკაცები ჯერჯერობით, კაცები არ არიან ჯერჯერობით მზად იმისათვის, რომ ადგილი დაუთმონ ქალებს სხვადასხვა პოზიციებზე და მხედველობაში გაქვთ პოლიტიკური პოზიციები. მე ვთხოვ ოპერატორს, რომ გვანახოს სიუჟეტი, რომელიც ამ თემაზე არის მომზადებული. ვნახოთ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენელთა მოსაზრებები და ასევე რას ფიქრობს საზოგადოება. ვთხოვ ოპერატორს, რომ გვანახოს ეს სიუჟეტი. გენდერული კვოტირების საკითხი პარლამენტმა პირველი მოსმენით განიხილას. 66 ხმა 14-ის წინააღმდეგ, ასე გადანაწილდა დეპუტატთა მანდატები და შესაბამისად ინიცირების პირველი მოსმენით მისაღებად კენჭისყრაზე ხმების საჭირო რაოდენობა ვერ მოგროვდა. საპარლამენტო ტრიბუნიდან დეპუტატებმა კვოტირებასთან დაკავშირებული პოზიციები დააფიქსირეს.
ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი საქართველოს პარლამენტის მხრიდან, საქართველოს პოლიტიკური ელიტის მხრიდან, იმისათვის რომ მთელ საზოგადოებას გავაგებინოთ, რომ ჩვენ ამ პრობლემას ქალთა, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციის აგრეთვე ძალიან სერიოზულად უდგებით და მიგვაჩნია, რომ ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გაზრდა არის ერთ-ერთი, არა მთავარი, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პასუხი იმ გამოწვევების მიმართ, რომელიც ამ მიმართულებით ქალთა დისკრიმინაციის, ქალთა ძალადობის, ქალთა მიმართ ძალადობისა და თუნდაც ფემიციდის კუთხით საქართველოში არსებობს. მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ძალიან ასე ვთქვათ, ნეგატიური ციფრი, რაც ბოლო წლებში დაფიქსირდა, რამდენიმე ათეული ადამიანი, რამდენიმე ათეული ქალი არის მოკლული ბოლო წლების განმავლობაში. ბუნებრივია კიდევ ერთხელ არ მინდა დაუკავშირო ეს, რომ ეს კანონი პირდაპირ იქნება რაღაცა ეფექტის მომღვრელი, მაგრამ ის როცა ქალები იქნებიან უფრო მეტი პოლიტიკაში, როდესაც მათი წარმომადგენლობა იქნება ბევრად უფრო გაზრდილი და შეესაბამება საზოგადოებაში მათ ასე ვთქვათ რაოდენობა და იქნება დაახლოებული ნახევართან მაინც. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იმისთვის, რომ ამ პრობლემებს სახელმწიფო პარლამენტი მათ შორის ძალიან მნიშვნელოვნად მიუდგეს და უფრო მეტი, უფრო ეფექტური მექანიზმები გამონახოს. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ბევრ სხვა არგუმენტთან ერთად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც ჩვენ დღეს ამ დღეების განმავლობაში ამას პასუხი უნდა გავცეთ. და მე მინდა ყველას მოუწოდო, ვიცი რომ ძალიან ბევრი არის თუნდაც ჩვენს უმრავლესობაში, რომელიც ამ კანონის ამ ფორმით მიღების წინააღმდეგი, მაგრამ მე მინდა ყველას მოუწოდო და თქვა, რომ ეს ის შემთხვევა, როდესაც მართლაც სახელმწიფოს მონაწილეობა, სახელმწიფოში შეიძლება ცოტათი უხეში ჩარევა და ხელოვნური მექანიზმის გაჩენა იყოს ერთადერთი ინსტრუმენტი, ერთადერთი მექანიზმი იმისა, რომ ჩვენ მართლაც მივაღწევთ გარკვეულ ბალანსს, გარკვეულ თანამედროვე საზოგადოების მოთხოვნილებებს უპასუხოთ და ჩვენ მართლაც გავზარდოთ ქალების მონაწილეობა, ეფექტური მონაწილეობა პოლიტიკაში და ამის ისტორიული შანსი თითოეულ ჩვენთანაც და დღევანდელ პარლამენტს გააჩნია და მე მინდა გთხოვოთ, რომ ყველამ გამოვიყენოთ ეს ჩვენი ისტორიული შანსი, მივიღოთ გადაწყვეტილება და ხარი დაუჭიროთ გენდერული კვოტირების შემოღებას და გაუზარდოთ ქალთა მონაწილეობას პოლიტიკაში. ასთა სხვადასხვაობა არსებობს, მაგრამ ეს ძალიან ნორმალური პროცესია, მით უმეტეს ასეთი დიდი კონტინგენტი წარმოდგენილი უმრავლესობის პირობებში და ჩვენ შეგვიძლია ცხადად ვთქვათ ერთი რამ, რომ ზოგადად ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში უნდა იყოს გაზრდილი. საერთოდ ხელოვნური ჩარევის პირადად მე წინააღმდეგი ვარ, მაგრამ არსებობს ხანდახან სიტუაციები, როდესაც ხელოვნური ჩარევა ხელს უწყობს და აჩქარებს პროცესების განვითარებას, სწორედ ამიტომ ჩვენ ხარს უჭერთ კვოტირებას, თუმცა უნდა იყოს ეს ყველაფერი ისე რაციონალურად წარმოდგენილი, რომ ასე ვთქვათ, რამოდენიმე მოწვევის შემდგომ აღარ იყოს ხელოვნური ჩარევა საჭირო და ბუნებრივად განხორციელდეს ის მოცემულობა, რომ საქართველოში ქალების მონაწილეობა პოლიტიკაში იყოს ისეთივე ადეკვატური, როგორც კაცების მონაწილეობა და თანაბარი. წვავე აუცილებლობა ასე აფასებს კვოტირების საკითხს პატრიოტთა ალიანსის წევრი ადამ არშანია. აქვე აღნიშნავს იმასაც, რომ სქესთა წარმომადგენლობა პარლამენტში არა მექანიკურად, არამედ გააზრებულად უნდა დაბალანსდეს. ხას უსვავ, რომ უჭერთ ხარს, როგორც დროებით შესაძლებლობას და დროებით მექანიზმს. იმიტომ რომ შესაძ გამოსწორდება სიტუაცია მკვეთრად, მე მგონი რომ ჩვენ მაინც უარი უნდა უთხრათ ამ მექანიზმს. და სანამ არ დაბალანსდება სერიოზულად, გააზრებულად და არა მექანიკურად ამის თქმა მინდა და ხაზგასმით მინდა თქმა, რომ გააზრებულად უნდა დავაბალანსოთ და არა მექანიკურად კაცების და ქალების წარმომადგენლობა პარლამენტში. შინაარსობრივად ჩვენ გვჭირდება ძლიერი, განათლებული, მებრძოლი ქალბატონები. რათა მაქსიმალურად ჰარმონიული გადაწყვეტილებები მივიღო და კარგი კანონები. კარგი კანონები და მაქსიმალურად ჰარმონიული გადაწყვეტილებები მიიღება მაშინ, როდესაც საკითხზე, თემაზე, კანონზე ორივე ერთად იფიქრა, როგორც კაცმა, ასევე ქალმა. ექსპერტი გენდერულ საკითხებში გურანდა გვანცელაძე საკითხს დადებითად აფასებს. მიაჩნია, რომ კვოტის შემოღება ხელს შეუწყობს ქალები და მამაკაცები ადეკვატურად იყვნენ წარმოდგენილნი არჩევით ორგანოში, რაც უფრო ინკლუზიურსა და მრავალფეროვანს გახდის პოლიტიკურ პროცესებს. და ეს რეალური შესაძლებლობაა ქალებისთვის, რომ არ დარჩნენ პოლიტიკური პროცესების მიღმა და მოახდინონ საკუთარი საჭიროების უკეთ ლობირება. ჩემის აზრით ამ ეტაპზე საქართველოსთვის ეს ძალიან კარგი მექანიზმი იქნება,
იმისთვის, რომ პარლამენტში, ანუ გადაწყვეტილების მიღებ დონეზე მეტი ქალები ვიხილოთ. ეს მექანიზმი ბევრ წამყვან ქვეყანას აქვს დანერგილი და მის მეშვეობით რაღაც ბალანს გენდერული თვალსაზრისით უკვე მიაღწიეს. ამიტომ აი ის მოსაზრება, რომ ეს მექანიზმი სავალდებულო კოტირება არადემოკრატიული პრინციპების მიმდევარია, ძალიან ცუდი მოსაზრება არის და ვფიქრობ, რომ ჩვენმა პარლამენტმა მეორე განხილვაზე მხარი უნდა დაუჭიროს აუცილებლად კოტირების დანერგვას. პარლამენტში ქალთა რაოდენობით საქართველო 193 ქვეყანას შორის 122 ადგილს იკავებს. გლობალური გენდერული ინდექსის მიხედვით კი 90-მე ადგილზე დგას 154 ქვეყანას შორის. გენდერული კვოტა ქალთა და კაცთა პოლიტიკაში თანასწორი მონაწილეობის უზრუნველყოფას ისახავს მიზნად. საკითხზე ტელეჟურნალ 7 დღის მიერ ჩატარებულმა გამოკითხვამ აჩვენა, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი კვოტირების აუცილებლობას იზიარებს. ევროპაში თუ გადავხედავთ, უფრო მეტი რაოდენობა ქალების არის პოლიტიკოსების უდრე მამაკაცების, მაგალითად იტალიაში. და საქართველოშიც თუ იქნება მანდილოსნების რაოდენობა უფრო მეტი, ჩემთვის მისაღები იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაც კუთხით დისკრიმინაციაც არის რა, მანდილოსნების. მხოლოდ მამაკაცები არ უნდა იყვნენ, მით უმეტეს 80% და 90%. ქალები უნდა იყოს, რა ქვია, თანამდებობაზე, აბა მარტო კაცები რო არიან, მაგია, კაი, რო ურტყამენ, იგან ერთმანეთს. პარლამენტში რაფერი ამბავია, ხო ხედა, კლავენ ერთმანეთს. ქალებს უნდა მიცვეთ მეტი გასაგანი და ქალები უფრო კარგად შეიყვანს კიდო საქმეს პარლამენტში. არიან თუ არა ქალები კარგი ლიდერები, როგორც კი, რა არ არიან. როგორ არ არიან. ქალები არიან ლიდერები, ჭკვიანი ქალები არიან. და რა ვიცი, ქალები, ეგ გერმანიაში კანცლერი ქალი არ არის, ხო მართავს სამხელე სახელმწიფოს. ასე არის ბევრ ქვეყანაში ქალები, მაგრამ ჩვენთან არაფერი არა, მიღებული ჩვენთან კაცები უნდა იყოს ყველგან. რომ ბევრი თამია იყონ და კორუფციაში შევიდნენ და რაღაც. პარლამენტში უნდა გაიზარდოს თუ არა ქალების რაოდენობა. ანუ კვოტას უნდა დაწესოს. შეურაცხყოფას არავის არ მივაყენებ, მაგრამ ზოგიერთი კატეგორიის კაცების პარლამენტში ყოფნას ნასწავლი ქალები რო იყოს, სულ ყველა იგი მიჩემ. უნდა იყოს რაღაც დაწესებული ბარიერებით, მე თვითონ მკითხავთ რა, რაღაც ბარიერი უნდა იყოს დაწესებული. თანაფარდობა უნდა იყოს ისეთნაირად, რომ არ დაიჩაგრო როგორც მამდილოსანი ნასწავლი ქალი, ასე მამაკაციც. ნუ მამაკაცებზე მეტი არ უნდა იყოს, თანაბრად თუ იქნება ძალიან კარგი იქნება. თანაბრად რაოდენობით. საქართველოს პარლამენტი გენდერული კვოტირების საკითხს მომდევნო სასესიო კვირას დაუბრუნდება. აი ჩვენ კოპირდაპირ ეთერში ვართ, მოვისმინეთ, ვნახეთ სიუჟეტი, მოვისმინეთ როგორც საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენელთა მოსაზრებები, რაც მთავარია საზოგადოებამ თავიანთი აზრი დააფიქსირა. ძალიან მოკლედ ვიტყვი, ქალთა პოლიტიკური გააქტიურება ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა არსებული რეალობის მიმართ, აღნიშნეს, ასევე ხელოვნური ჩარევა ერთადერთი მექანიზმია ბალანსის მისაღწევად და ქალთა მონაწილეობის გაზრდის თვალსაზრისით რამდენიმე მოწვევის შემდეგ აღარ უნდა იყოს საჭირო ხელოვნური ჩარევა. მწვავე აუცილებლობა არისო, როგორც დროებითი მექანიზმი, შემდეგ უარი უნდა უთხრათ ამ ფორმასო. არასამთავრობო ორგანიზაციები დადებითად აფასებენ ხელოვნურ ჩარევას და დემოკრატიის ნაწილად თვლიან. მანდილოსნების დისკრიმინაცია აფასებენ ქალთა ნაკლებ მონაწილეობას კაცები. თუმცა აქაც არის სხვადასხვა შეხედულებები და ერთ-ერთმა რესპონდენტმა აღნიშნა, რომ კარგი იქნება თუ კი დაბალანსებული იქნება მათი მონაწილეობა, როგორც ქალთა, ასევე მამაკაცების. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს რესპონდენტებს. აი, როდესაც გამოკითხვა მოისმინეთ, რა ნაწილში ეთანხმებით ქალბატონო გვანცა ჩვენს ვინც დაგვთანხმდა იმ ინტერვიუებზე მათ და თქვენი მოსაზრება როგორია? მოდი დავიწყებ ბენდიაის კოლების მონაცემებიდან. უმრავლესობამ გამოკითხულმა თქვა, რომ ესე ვთქვათ, ვემხრობით კვოტირების საკითხს და კარგი არის თუ წავახალისებთ ამ კუთხით, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ხელოვნური და მივცემთ ქალებს საშუალებას იყვნენ ჩართულები და მეტად აქტიურები პოლიტიკურ გადაწყვეტილების პროცესში. ბენდიაის კოლებმა საჩვენა, რომ საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 68% ადამიანი ემხრობა იმას, რომ ეს იყოს არჩევნებში ვიღებთ სხვა შედეგებს. კი, აი მანდატს მივალთ. აუცილებლად დაღვნიშნავ 62% აღნიშნავს, რომ კი აუცილებელი არის, კარგი არის მხარს ვუჭერ კვოტირების საკითხს. გარდა ამისა, ზუსტად
იქაბარ რომ ეს გჭირდება მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ეს გჭირდება დროებით და შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს შეიძლება იყოს 4 წელი 8 წელი მხოლოდ დროებით მექანიზმად მიმაჩნია მეც და ეს ვერ გაგრძელდება მუდმივად რომ ხელოვნური ჩარევები მიმდინარეობდეს ეს არის მხოლოდ რაღაც ეტაპის საჭირო რაც შეეხება იმ საკითხს რომ დავუშვათ ქალები რამდენად შეიძლება ესე ვთქვათ ვის აქვს საშუალება ხო აი დღეს მაგალითად ქუთაისი ალბათ ერთ-ერთი კარგი მაგალითია იმ კუთხით რომ ჩვენ გვყავს ვიცემერი ქალი ყავს ასევე პოლიტიკაში ქალები 2011 წლიდან განსაკუთრებით შეიცვალა რაღაცა მონაცემები დიდად არა მაგრამ რაღაცა რიცხვები გაიზარდა თუმცა გვაჩვენა ყველა წამახალისებელმა მექანიზმებმა თუნდაც მუნიციპალიტეტშიც გაიზარდა რაოდენობრივად ქალთა მონაწილეობა რაღაც დონეზე მმართველობებში განსაკუთრებით საკრებულოებში დიახ რაღაც დონეზე ნამდვილად თუმცა ის მექანიზმი რომელიც ალბათ როზამ აღნიშნა 10 ესე ვთქვათ 10 ადამიანიდან ასვათ 3 უნდა იყოს განსხვავებული სქესის ესე ეხება ესე ვთქვათ სიას რომელიც არჩევნების ესე ვთქვათ წინ პარტიები წარადგენენ წინასაარჩევნოდ ეს სისტემა რომელიც შემოიღეს თითქოს იმიტომ რომ წახალისებული იყოს ასევე ქალების ჩართულობა და მათი როლის გაზრდა ვერ გამოდგანთლად გამართლებული და მე ყოველ შემთხვევაში დიდად ვერ ესე ვთქვათ ვარ ამის მომხრე გამომდინარე იქიდან რომ რეალობა გვაქვს ის პარტიები რომლებსაც რეალურად ყავდა დაბალანსებულად წარმოდგენილი ქალები ისინი საერთოდ დარჩნენ პოლიტიკური თამაშის მიღმა ხოლო უმრავლესობით და ესე ვთქვათ პარლამენტში თუნდაც გვაქვს ის ძალა სადაც ესე ვთქვათ ქალების რაოდენობა დიდად დაცული არ იყო აქ გვაქვს ის მექანიზმი რომელიც 2011-დან მოდის რომ წახალის ამ მექანიზმმა მხოლოდ ერთეული ქალები რომლებიც ესე ვთქვათ ძალიან მცირე რაოდენობის არის და ნამდვილად არის ერთეული. და ეს ქალები რომლებიც წახალისების საფუძველზე დღეს თუ იყვნენ თუ დღეს არიან პოლიტიკურ ესე ვთქვათ ასპარეზზე რეალურად მათთვისაც ცოტა არ იყოს გაუგებარია და არ უჭერენ მხარს დიდად ამ ეგრეთ წოდებულ ხელოვნურ ჩარევას. ანუ რეალურად ისინი დღეს ესე ვთქვათ ქალები რომლებიც ყველაზე მეტად ჩვენთვის ესე ვთქვათ აღსანიშნავი ფაქტი არის ის რომ თვითონ თავად ქალებისგან უღებულობთ ხოლმე წინააღმდეგობას დღევანდელ მოცემულობაში და სწორედ ისინი არიან ხოლმე პირველები რომლებიც ამბობენ რომ იცით ხელოვნური ჩარევა არ არის საკმარისი თუმცა კიდევ ერთხელ აქვე ვიტყვი იმ ქვეყნებში სადაც ხელოვნური ჩარევები არ არის და დღეს ბუნებრივად მიმდინარეობს და აქ იყო სკანდინავიის ქვეყნებზეც საუბარი მათ დაჭირდათ 100 წელი და 100 წელი იმისთვის რომ ამ ეტაპამდე მისულიყვნენ ჩვენ არა გვაქვს 100 წელი აქედან გამომდინარე ვიტყვი იმას რომ ის მამაკაცური პრივილეგია რომელიც საკმარისი არის მამაკაცური პრივილეგია საკმარისია ნიადაგისთვის რომ დღეს პოლიტიკაში იყო არის უფრო მეტად ესე ვთქვათ კიდევ ფეხგადგმული და რეალურად გვაქვს ის რომ ქალები არ არიან წამყვან პოზიციებზე ან ქალები თუ წამყვან პოზიციებზე არიან მის ირგვლივ არიან მხოლოდ მამაკაცები ან ორი უკიდურესება გვაქვს ხოლმე და როდესაც საუბრობთ კოტირებაზე და დაბალანსებაზე და როდესაც საუბრობ ყოველ შემთხვევაში კოტირებაზე და დაბალანსებაზე მე აქ არ მაქვს საუბარი მხოლოდ ის რომ გადაწყვეტილების ესე ვთქვათ მიმღებ პოზიციაზე დავნიშნოთ ქალი და შემდეგ ეს იყოს მხოლოდ იმისთვის რომ ვთქვათ რომ იცი რა მე ხო დავნიშნე აგერ ქალი და არის ქალი აი თუ არ ვცემ პატივს დაბალანსებას და თუ არ ვარ მომხრე გენდერული ბალანსის, მაგრამ რეალურად საქმეზე რომ მიდგება, მაგალითებს თუ გადავხედავთ, გასული საპარლამენტო არჩევნებიდან მოყოლებული დღემდე, ქალი, რომელიც იყო ჩართული, ესე ვთქვათ, არჩევნებში, თუ ასე შემდეგ, მათ განსაკუთრებულად მამაკაცებთან შედარებით ნაკლები სარგებელი ჰქონდათ, ამის მაგალითები ქუთაისშიც არაერთი გვაქვს და თქვენს ეთერშიც გაჟღერებულა ამაზე არაერთხელ, ესე ვთქვათ, საკითხებზე დაყოფილი აპელირებები, შესაბამისად დღეს ქალებს ნაკლებად აქვთ, ესე ვთქვათ, იმის შესაძლებლობა, რომ იყვნენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ანუ კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ იქ ის კარგი მაგალითები, რომელიც შეგვიძლია დღეს ვთქვათ, რომ აი დღეს დაბალანსებული არის სადღაც რაღაც, მის ირგვლივ ქალის თვალსაზრისით მის ირგვლივ იმდენი მამაკაცი არის და იმდენი მამაკაცური, ესე ვთქვათ, მოსაზრებები არის, რომ შეუძლებელი არის ხანდახან რაღაცა მოსაზრებების გატანა. აქ იყო პოზიტიური მაგალითებზეც საუბარი, ბაღებთან დაკავშირებით, დიახ, ქალების ჩართულობა პოლიტიკაში და ამ კუთხით არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რადგან ის კვების რაციონი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი
ბავშვისთვის ეს თავის დროზე ქალმა შენიშნა, ქალის მიერ წამოწეული თემა არის და არის ისეთი თემა, რომელიც მთელი ჩვენი მომავალი დგას, იმიტომ რომ ყველა შველი ბავშვი არის ბაღში და მათთვის ჯანმრთელობისთვის, სწორი აღზრდისთვის მნიშვნელოვანია ეს წამოვიდა ქალისგან ზუსტად და შესაბამისად ის საკითხები, რომელიც შეიძლება ქალის კუთხიდან და მხრიდან იყოს დაყენებული, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან ძლიერი იყოს მამაკაცი პოლიტიკოსი, შეიძლება მისგანაც ვერ წამოვიდეს მსგავსი, ესე ვთქვათ, მიდგომები. ასე რომ ის რომ ხელოვნური ჩარევა დღეს ჩვენ არ გვინდა, იმიტომ რომ ბუნებრიობას არ შევუშალოთ ხელი, არ გვაქვს ეგ მოცემულობა. გასაგებია, დიდი მადლობა. ფაქტობრივად იგივე კითხვა მექნება მომავალ კვირას უკვე უნდა მოხდეს. აი ამ საკითხის მეორედ განხილვა, რას ისურვებდით თქვენ კავტოროზა? მე გითხარით თავიდანვე რომ მე არა ვარ ძალიან ოპტიმისტი. და ძალიან გრძელვადიანი პროგნოზი გაგვიკეთეთ. აი საკმაოდ გრძელვადიანი. თუ კი არ მოხდა კიდევ ამბობთ ხელოვნურად ამ საკითხში, ესე ვთქვათ, აკუპუნქტურის გაკეთება პირდაპირ ძალიან შეიძლება მტკივნეული იყოს, მაგრამ კანონის დონეზე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, რაღაც ავალდებულ დონეზე. არც ამის მომხრე ვარ, მაგრამ თუ კი გვინდა ჩვენ ეს ყველაფერი რაღაც ევროპულ ინტეგრაციამდე მივიდეთ და რაღაც იმ სტანდარტებამდე, ეს უნდა გაკეთდეს, სხვანაირად არ შეიძლება თუ არა და მოგვიწევს შეიძლება უფრო მეტი დიდი ხნის კეთილნებაზე თუ ვიქნებით დამოკიდებული, ძალიან გაგრძელდეს. თუმცა ევროპული ინსტიტუციები ამას უკვე კარგ ხანს ვეღარ შეეგუებიან, დიდ ხანს ვერ შეეგუებიან, იმიტომ რომ 2015 წელს ჟენევის დისკრიმინაციის საკითხის კომიტეტის ხდომამ პირდაპირ მისცა საქართველოს პირდაპირ მისცა გაფრთხილება, რომ საკმაოდ სენსიტიურად მოქცეოდნენ აი ამ ქალთა კვოტირების საკითხს. ხო პირდაპირ წერილობით მიიღეს რეზიუმესავით ესეთი სახით, მაგრამ დაიწყეს ძალიან ნელა საუბარი ამ საკითხზე. ეხლა რაღაც ეთყობა ისევ ჩარევები არის არა პირდაპირ, არამედ აი ამ ევროპული ინსტიტუციებიდან და ამიტომ უფრო გააქტიურდა ეს საკითხი და მაინც ვფიქრობ ეს არის რაღაც საკითხისთვის, მაინც ვფიქრობ იმას, რომ ეს ჩარევა არ იქნება, ესე ვთქვათ, რეანიმაციის პროცესში ჩავარდებით, ესე ვთქვათ და მე არ ვთვლი, რომ ეს საკითხი მოუმზადებლად წამოწეული და დაწყებული, რადგან უნდა შეისწავლონ ზოგადად ბოლო თუნდაც 20-30 წლის განმავლობაში წამყვან პოზიციებზე მყოფი ქალების შედეგიანი თანამშრომლობა საკანონმდებლო თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში და აი დაიდოს ეს დასკვნა, როგორი გადაწყვეტილების მიღების დროს როგორები არიან ქალბატონები, როგორი ოპტიმალურები, როგორი მაშინ არ ფიქრობთ ამ შემთხვევაში მამაკაცებზეც უნდა ჩატარდეს კვლევა თუ კი ქალებზე? ამ შემთხვევაში დისკრიმინაცია ხომ არ მოხდება თუ კი ქალების შესახებ დაიდება მხოლოდ კვლევა? თუ კი ქალზეა საუბარი და რაღაც კითხვის ნიშნები უჩნდებათ ზოგადად და თუ უნდათ ეს ვინც მოამზადა ეს საკითხი უნდა შევისწავლოთ, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ქალბატონს ვიცნობ წარმატებულს ერთ და იგივე პოზიციაზე მამაკაცთან შედარებით. ძალიან ბევრ ქალბატონს ეხლაც ვიცნობ სხვათა შორის აი თუნდაც საკრებულოში საკმაოდ გონიერი ქალბატონები არიან, ერთ-ორს ვიცნობ, მეც არა, უბრალოდ ვიცი იმათი ცხოვრების წესი და უშუალოდ როგორ მოვიდნენ ხელისუფლებაში და ასე გონიერიც და ასე ვთქვათ კანონშემოქმედებიც. არ შეიძლება მარტო იჯდეს საკრებულოს წევრი, ჩვენ გვყავდა ესეთ საკრებულოს ხელის აწევა, დაწევა. დიახ, ფაქტობრივად დასასრულს მივახოდით, ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, კაპიტან როზა, როგორც აღნიშნა კაპიტანმა გვანც, ამ ყოველი არჩევნების წინ, როდესაც გამოკითხვა მიმდინარეობს, ვის მისცემდით ხმას, ქალების მიმართ განწყობა ამ მომრჩეველს აქვს ყოველთვის ასე ვთქვათ ნეგატიური. ანუ ისინი მაინც მამაკაცებს მისცემდნენ ხმას. აი ესეთი არის პასუხები და გვიკვირს სხვათა შორის, როდესაც ამ გამოკითხვას ყოველი რატომ ძალიან მოკლედ დაფიქრდით ბატონებო, არჩევნებში 75% მიდის ქალბატონი. არჩევნებში თქვენი დაქირავებული ეს კოორდინატორები, ეგრეთ წოდებული არიან ქალბატონები. ანუ 90% ქალბატონი და ანუ ძალიან გთხოვთ ქალებზე ვამბობ. აი ქალები არ აძლევენ ხმას იგივე ქალებს. გეტყვით და სხვათა ერთ-ერთი მთავარი რაღაც რაც მინდოდა მე თქვა. ჩვენ ქალბატონები არა ვართ ერთმანეთის მიმართ სოლიდარული და სხვას რას ვთხოვთ. მოდი ჩვენ მაინც გავერთიანდეთ. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები გახლდათ როზა დვალიშვილი და გვანცა თოთაძე. რეკლამაზე გავდივართ და გადაცემის მეორე ბლოკი გველოდება.
ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრებს წარმოგიდგენთ ჯანეთ ქობულაძე, თოჯინების თეატრის მსახიობი და დავით ჭიშკარიანი, კულტურის ცენტრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ნიღბების თეატრის დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენი სტუმარი როზა დვალიშვილი კვლავ რჩება მეორე ბლოკის სტუმრად და რატომ ალბათ მაყურებელი უკვე მიხვდება, იმიტომ რომ დღეს არის თეატრის საერთაშორისო დღე და ძალიან უშუალო კავშირი გქონდათ ბატონო როზა თქვენ წლების მანძილზე თეატრთან. საინტერესოა თქვენი მოსაზრებები, რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს თეატრი, რა პრობლემები გააჩნია, პასუხობს თუ არა რეალობას, რაც ზოგადად არის და ამბობს თუ არა თავის სათქმელს. ეს არის ალბათ საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სცენიდან სწორედ იმ სიტყვებს ვისმენთ, რაც ხალხს აძლევდა სტიმულს და ასახავდა იმ რეალობას, რომელიც ყველა დროში იდგა პრობლემად. ბატონ დავით, გისმენთ. კარბატონებს დავუწყო. არა, მამაკაცი ხართ და ეხა თქვენ უნდა გითხოთ, რომ მე ბალანსი დავიცვა. უპირველესად ყველა ზულოც რა თქმა უნდა თეატრის დღეს ყველა თეატრალს, არა თეატრალს, ვისაც არ უყვარს შეყვარებოდეს თეატრი, იმიტომ რომ თეატრი არის ძალიან არსებობს ასეთი ადამიანი, ვისაც არ უყვარს თეატრი. მე მგონი არსებობს და ძალიან ცუდი რომ არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოშორდა თეატრს, როგორც კინოს არსებობაც ფაქტიურად დაკარგული არის. ძალიან ცუდია ეს, ძალიან ცუდი. ეს სიყვარულის გამო არა, მე მგონი. სიყვარულის გამო არა, მაგრამ იმასაც უნდა ვაბრალოთ მატერიალურ მდგომარეობას, უნდა ვაბრალოთ ამას. არა მხოლოდ. რა თქმა უნდა, ის თავიდანვე არ გავზარდეთ მაყურებელი, თუ არ მივაჩვიეთ მაყურებელი თეატრში სიარულს, მე სულ ვამბობდი და ეხლაც ვამბობ, ალბათ დამძრახავს ნურავი. თეატრში რამდენჯერაც არ უნდა მოვიდეს მაყურებელი, რამდენჯერაც არ უნდა ნახოს სპექტაკლი, არასდროს სუცის არ წაიღებს თეატრიდან. ის წაიღებს ყოველთვის დადებით. ერთხელ მე მითხრეს ბატონმა ოტიამაც თქვა ეს სიტყვები, როდესაც ბაზარში შედის ადამიანი, ყოველთვის იქ და რომ გამოდის, ლაპარაკობს პრასი, ხახვი და ასეთ რაღაცას, მაგრამ როცა თეატრში შედის, ის თეატრის ენაზე ლაპარაკობს. გინდა, არ გინდა, ასე იქცებოდა. რა თქმა უნდა, ბავშვი უნდა აიზარდოს პატარაობიდან, უნდა მიეშვიოს თეატრს, შემდეგ უნდა განვითარდეს ზემოთ და ოპერა არის ეს ფუფუნების დიდი საგანი, სადაც ძალიან ჩამოყალიბებული მაყურებელი უნდა შევიდეს. და ძალიან ცუდია ჩემთან და თოჯინების წარმომადგენელიც არის, შეხებება მაგათანაც. ცუდია ის, რომ ისეთი ბავშვები არიან ეხლაც, ბავშვი არ ბადანაშაურებ არანაირად, იმიტომ რომ რასაც ასწავლი ბავშვი რომ შემოტრიალდეს და გითხრას, მასწავლედ არ ვაკეთებო. აი როცა წარმოდგენის დროს ბავშვის სცენაზე ავა, წარმოდგენა როცა მიმდინარეობს და იმ მათთან ერთად რაღაცეებს აკეთებს, ეს ძალიან ცუდია ერთი მხრივ. ჩვენთან კი გასაგებია ახლა რომ ვერ ვეუბნებით, იმიტომ რომ ბავშვი იმდენად შედის ექსტრაში, ის ვერ უყურებს ადამიანი თუ ამის უკან. ის ფიქრობს რომ ის ღაბრის გმირია რაღაც არის და არბიან და კოცნიან და არის ერთიანობა, მაგრამ როცა ეს შეგნებულად სხვანაირად აკეთებს, უკვე მასწავლებელი უნდა ყავდეს, მასწავლებელზე არ მაქვს საუბარი, შოუბერზე ან ვინმეზე უნდა უთხრას, რომ თეატრში რომ შევა, როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა დაჯდეს სკამზე. მაპატიეთ, მაგრამ მე ახლა შეურაცხყოფას არ არის მივაღებინე, მაგრამ ხშირად ვართ გასტროლებზე თურქეთში. აი წარმოიდგინეთ, თურქეთში როცა გავდივართ, არც ერთ ბავშვს იატაკზე არ სვამენ. მოაქვს სკამები და აჯენენ. ჩვენ რა გვჭირს ასეთი 200 ადგილია, ჩვენთან ბავშვები გაიქცევა და კიბეებზე დებიან. იმიტომ რომ მიჩვეული არიან, აი ხშირად შედივარ სამწუხაროდ არ არის ის პირობები, ბაღია თუ სკოლა არის, ყველგან არაა სკამი, ყველას ემუნებიან ბავშვები, დასხედით იატაკზე, დასხედით, ის ბავშვი უკვე გაიზარდა და მომოვიდა თეატრში დაჯდა იატაკზე. ის ბავშვია რომ სცენაზე რომ არ მის, ის ბავშვია რომ ისურის რაღაცა სცენიდან, ის ბავშვია მე რომ არ იქცევა ისე იმათ. ამიტომ ჩემის აზრით ჩემის აზრით ძალიან რაც პრობლემა არის, უნდა იყოს კავშირი, მეგობრული კავშირი სკოლებსა და ბაღებსა და თეატრებს შორის. მე მახსოვს იყო დღეები, დაწესებული, საუცილებლად უნდა მიიყვანოთ სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლები და თუ კი სურვილიც კი არ გააჩნდათ ბავშვებს და მშობლებს, უჩნდებოდათ ეს სურვილი, უყალიბდებოდათ, ტრადიცია ხდებოდა უკვე. და კულტურა ბუნებრივია იქიდან. თბილისში ვიყავი, ადრე ჩასული და მოზარდ მაყურებელთა თეატრში გვინდა და სპექტაკლის გატანა და იქ გქონდა საუბარი. აი წარმოიდგინე, დირექტორი მეუბნებოდა, ერთი დღე არ გამოიძებნა იმის, ურეკავდნენ სკოლები, რომ აი დღეს ჩვენ მოვალ, ხვალ ჩვენ მოვალ, ჩვენი გრაფიკია, ჩვენი ეს არის, ჩვენ რა გვჭირს ასეთი ქუთაისში. ხომ შეიძლება აქაც ჩამოყალიბდეს განრიგი, გრაფიკი, გვაქვს ისეთი სპექტაკლები, რომელიც ბავშვებმა უნდა ნახოს.
აბა რისთვის კეთდება? უზარმაზარი ენერგია იხარჯება, უზარმაზარი თანხები იხარჯება. და რა ვიცი 1000 რამ გადის და ვაკეთებთ ასე გამოდის ჩვენთვის, მაგრამ საბედნიეროდ ჩვენ მაყურებელი არ გვაკლია. არის მომენტები ხშირად რომ დიახ. ხანდახან 2 და 3 წარმოდგენას მართავთ დღეში. და ეს ალბათ ბედნიერებაა ჩვენ როგორც თოჯინების თეატრს. რომელიც ბევრ თეატრს შეიძლება შეშურდეს. აი ხე გადმოვდივართ თოჯინების თეატრში, სადაც არასოდეს არ ყოფნით ადგილი, მშობლები ესწრებიან წარმოდგენებს და ბავშვებიც ისე ეჩვევიან მშობლებთან ერთად, რომ უკვე ითხოვენ დაბალი ასაკიდანვე. შემდეგ უკვე რაღაც წყდომა, როგორც აღნიშნა, წყვეტა უკაცრავად. წყვეტა არის, როგორც აღნიშნა ბატონმა დავითმა და სწორედ ეს წყვეტა უკვე ზეგავლენას ახდენს. დიახ. საღამოშვიდობის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ყველა თეატრალს და თეატრ მოყვარულს ვლოცავ დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენთვის ძალიან, იმიტომ რომ ჩვენ თეატრით საზრდოობთ და ჩვენთვის საკვები ელემენტია. რაც შეეხება აი პრობლემას, რომელიც ბატონმა დავითმა დასვა, მე ვფიქრობ, რომ დღეს უფრო პოზიტიურად უნდა ვიყოთ განწყობილი. მაგრამ უნდა ვისაუბროთ პრობლემებზე. ვისაუბროთ ამ პრობლემებზე. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ბატონ დავითს ძალიან დიდ პატივს ვცემდა ვეთაყვანები, მისი შეგირდიც გახლავართ და მის დადგმულ სპექტაკლებშიც მითამაშნია, მაგრამ რაღაც დონეზე ვერ ვეთანხმები სხვათა შორის. ამ საკითხს. ეს ძალიან კარგია, როდესაც გააქვთ დავუშვათ თქვენი. იცით რა, მე ვამაყობ და ვეტრფი ქუთათური მაყურებელ ბავშვებს, რომლებიც ჩვენთან მოდიან და რატომ? პრობლემები, რომელიც ახლა გაჟღერდა ჩვენთან, არის იშვიათი და ნაკლები. ესე იგი, ის რომ თეატრში უნდა მიიყვანო ბავშვი ძალით, არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შემდეგ ნებასურველი გაუჩნდეს, რომ თავისი დიაროს, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე შაბათი და კვირა გამოყოფილი იმისათვის, რომ მაყურებელი მოვიდეს თავისი ნებით და თქვენ წარმოიდგინეთ, იმდენი მაყურებელი მოდის, რომ დაუგეგმავად ვიწევს სეანსების დამატება. რაც შეეხება ქცევის კულტურას. რატომ არის ჩვენთან ბავშვი მოსული? იმიტომ რომ ქცევის კულტურაც შეისწავლოს, ხომ? და როდესაც ის მოვიდა ერთხელ და არ იცის როგორ მოიქცეს, ყავს შესაბამისი პედაგოგები, რომლებიც შენიშვნას აძლევენ, რა თქმა უნდა, დოზირების ფარგლებში და არანაირი რაღაც კამათით. შენიშვნა სჭირდება არა მხოლოდ ბავშვს ხოლმე დავეთანხმები ბატონ დავითს, არამედ მშობელს, სხვათა შორის ძალიან ბევრ მშობელს, რომელიც არის განწყობილი და მიმართული მხოლოდ თავისი შვილის მიმართ, რომ მისმა შვილმა დაინახოს ყველაფერი მხოლოდ კარგად და სამწუხაროდ არ იხედება უკან, მაგრამ როდესაც ეტყვიან რომ ქალბატონი იცით ეს უნდა იყოს, აღმოიფხრება ხოლმე იქ ის პრობლემა. გვაქვს ის პრობლემაც, რომ აი ბავშვები არ შედიან მშობლის გარეშე, მაგრამ ჩვენ სხვათა შორის ისიც გვსიამოვნებს, მშობელი რომ დიდი ყურადღებით გვიყურებს. ჩვენთვის ეგეც სტიმულია და არ ვიცი, აი ჩვენთან სწავლობენ, როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, ქცევის წესებსა და კულტურას, ამ ყველაფერს იღებენ და შემდეგ მიდიან დიდ თეატრებში, სადაც ნამდვილად უნდა იცოდე უკვე როგორ მოიქცე და არ უნდა დაგჭირდეს არავის შენიშვნა. ამიტომ მე მაინც დიდ სიყვარულს ვუძღვნი და ვუგზავნი ჩვენს მაყურებელს. მაგრამ ცხადია, რომ უკვე მოზრდი ასაკის ბავშვებს უკვე ჭირდებათ შენიშვნები, მართლა არსებობს წყვეტა. პატარებისთვის შენიშვნის მიცემა კიდევ სხვა პროცესია. დიდებში შენიშვნებს ხშირად არ იღებენ. ერთი რამ ახლა, რა თქმა უნდა, ეს თქვენი მოსაზრება არის და ძალიან კარგი. ერთი რამ, როდესაც საუბრობდით, თქვენ თქვით, რომ ძალიან კარგია მშობლები რომ მოდიანო, დედებიო, ანუ დედები. ხშირად ესე იგი მოდიან დედები. აქ ქალები არიან ლიდერები, ქავტონ როზა. და მე მგონი ყველგან, განს არ მიწყინოთ მამაკაცებო, მაგრამ ალბათ 90-80% მაინც დედა მიდის, დედა დადის, დედას მიყავს, დედა ელოდება და ასე შემდეგ. ბაბუ, მამიკო და ბაბუ და ბებო ეს კი. ესწრება შაბათსა და კვირას და ძალიან ესეთი ნაღები საზოგადოებაც და ჩვეულებრივი გამონაკლისია. კი ბატონო, მობრძანებიან და იზიარებიან. შეტან ერთი ბავშვი მოდის, მშობელი ბებია და ბაბუა. დიახ და არ ვიცი, აი მე უნდა აღვნიშნო ისიც, რატომღაც მინდა სულ კარგზე ვისაუბრო. ძალიან კარგი.
მინდა აღნიშნო, რომ გვაქვს ბედნიერება იმისა, რომ აღარ იყვნენ ჩვენი ბავშვები რაღაცერად ეგრეთ წოდებულად სწორად არ ვიცი როგორ ჩაჭეჭყილები ერთმანეთთან და შობელი არ ეფარებოდეს ბავშვს, იმიტომ რომ ღვთისმადლით და ღმერთის წყალობით კულტურის სამინისტრომ გამოყო უკვე თანხები იმისათვის, რომ ჩვენი თეატრი იყოს ბევრად კარგი და კონდეს მეტი შესაძლებლობა მაყურებელს შეუქმნას კომფორტი და არანაირი დისკომფორტი არ განიცადოს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ამ მიმართულებით სასიამოვნო სიახლე. ძალიან სასიამოვნო სიახლეა, რომლისთვისაც ბრძოლობდნენ ჩვენი ხელმძღვანელები და არ ვიცი მე ჩემი კომპეტენტური მოსაზრება ესეთია, რომ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენ საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერსაც ლაშა გაგოსიშიძესაც, რომელიც მუდმივად ცდილობს ინფორმაციები მოგვაწოდოს ამ ყველაფერთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ხელმძღვანელებს. დიახ. ძალიან დიდი მადლობა. კაპიტან როზა, თქვენ წლების მანძილზე იყავით თეატრთან პირდაპირ კავშირში, მე ხელმძღვანელობა მაქვს მხედველობაში და ეჭვიც არ მეპარება, რომ დღეს უკვე სტუმრის სტატუსით გიწევთ და სპექტაკლების ნახვის ალბათ სურვილი გიჩნდებათ ხოლმე. საინტერესოა რა ხდება ოპერის, რა ხდებოდა ოპერის თეატრში და რა ხდება დღეს ამ მიმართულებით. იგივე ბავშვებზე ვსაუბრობ, მოზარდებზე ვსაუბრობ, დასწრების კულტურაზე ვსაუბრობ. მაშინ როდესაც მე მახსოვს ის პერიოდი ოპერის თეატრის ქუთაისში შენარჩუნებისთვის რამდენს იბრძოდა მთლიანად ქალაქი წლების ათეული წლების წინ და როგორ გვინდოდა რომ ქუთაისში დარჩენილიყო ეს კულტურის ეს არაჩვეულებრივი კერა. რა ჭირდება თეატრს და ოპერის თეატრს იმისათვის რომ მოხიბლოს მაყურებელი ყველა ასაკის. ესე ქალბატონთან და კიდევ ერთხელ მივესალმები ამ ბლოკის მსმენელს და მაყურებელს. მე ვფიქრობ, თქვენ გაქვთ მცდელობა ჩემი სახით ფართო პროფილის, ესე ვთქვათ, რესპონდენტი ძალიან კარგია. იცით რა თქვენ გაქვთ ამის შესაძლებლობა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე ამ თემაზე დღეს აქ არ უნდა ვსაუბრობდე, მე უბრალოდ ამ თემაზე ჩემზე ძალიან ბევრი მე ძალიან მინდა რომ თქვენი მოსაზრება მოვისმინო. წლების განმავლობაში მე ხლა ექსპერტის რანგში ვერ გამოვდგები, თუმცა გარკვეული გამოცდილება მე 7-8 წელმა მომცა რასაკვირველია, მაგრამ აქ ამ ჩვენ ქალაქში გაბედულად უნდა ისაუბრონ ღირსეულმა ადამიანებმა, რომელთაც ძალიან ბევრი რამ გააკეთეს და აკეთებენ დღესაც თეატრის განვითარებისთვის. მე ულოცავ მესხიშვილის თეატრის დასს წარმატებულ გასტროლს, რადგან თეატრი ეს არის გასტროლი მოგეხსენებათ. მე ულოცავ ჩემს კოლეგებს, ექს-კოლეგებს, ხელმძღვანელობას ულოცავ თეატრის დღეს და სხვათა შორის მე დავიწყებ იმით, რომ საქართველოში აღინიშნება უფრო აქტუალურად ქართული თეატრის დღე 14 რიცხვში, ხოლო ეს არის ზოგადად თეატრის დღე 27 მარტს და აი ეს ყველაფერი დაიწყო მე როგორც მახსოვს 1959 წელს. ეს იგი საბჭოთა და ქართული ამავდროულად ქართული ჩინოვნიკები, ესეთი თეატრის ამათმა გადაწყვიტეს შეერთებოდნენ მსოფლიო აი ამ კავშირს, ამ ინტეგრაცია მომხდარიყო. ხოლო 1961 წელს დაიწყეს უკვე აღნიშვნა აი ამ დღის. ხოლო აი ამ კონგრესის შემდეგ მოხდა ნელ-ნელა ესე ვთქვათ ინტეგრირება, თუმცა საქართველოში არ გაუქმებულა ამასთან ერთად მთავლიტის შტატი, მთავლიტი იყო, რომელიც ესე იგი ეგრეთ წოდებული ცენზორი იყო, მოგეხსენებათ როგორც ლიტერატურაში, ასევე თეატრში და ესე იგი ეს შტატი არ გაუქმებულა, ანუ ეს იყო ესე ვთქვათ მოდარაჯე შტატი თავისთავად მაინც, თუმცა იყო მცდელობა ევროპულ სახლში შესულიყვნენ ჩვენი თეატრალები. ხოლო რაც შეეხება 70-იან წლებში ეს განსაკუთრებით იმდენად რთულად არ იყო ეს ცენზურები და ეგ გამოჩნდა რობერტ სტურუა, თემურ ჩხეიძე და ასე შემდეგ, ესენი გავიდნენ ევროპულ სცენებზე. ხოლო 70-იან წლებში სხვათა შორის სპექტაკლებს იბარებდა ბევრი ცეკაც დევდა, მათ შორის ბატონი შევარდნაძე იყო შენიშნული, რომ ესწრებოდა, თვითონ ესწრებოდა აი ამ პრემიერებს და ხდებოდა ესწრებოდა და იყო ეს გარკვეული ცენზორის როლს თამაშობდა. რასაკვირველია, ამდენად თეატრი ნელ-ნელა ისე რომ განთავისუფლებული იყო აი ამ ცენზურისაგან. და ეს ყველაფერი, ეს არის ინტეგრაცია ზოგადი და რაც მთავარია, აი მიზეზი რა არის ამისი, რომ აი ქართული ზოგადად თეატრის
საერთაშორისო აუცილებელია თეატრები შევიდნენ აი ამ დიდ საერთაშორისო ოჯახში, რადგან თეატრისთვის აუცილებელია მისი წარმატებისთვის ეგრეთ წოდებული კოპროდუქციები. ანუ რამდენიმე თეატრი, ორი თეატრი თავის გაერთიანებული კოპროდუქცია. ჩვენ ჩემი თეატრის მმართველობის პერიოდში ჩვენ ესეთი მცდელობა გქონდა, რასაკვირველია, ეს იყო კულტურის სამინისტროს თანადგომით, ეს იყო კოპროდუქცია ლონდონის კოვენგარდენის თეატრმა გვაჩუქა მადამ ბატერფლაის კოსტიუმები და სრულად ახალი დეკორაციები. და დავდგით ჩვენ აი ეს სპექტაკლი ჩვენი იყო მსახიობები და ჩვენი და თბილისის თეატრის ეს წავიღეთ ესტონეთში საარემას საერთაშორისო ფესტივალზე ეს მადამ ბატერფლაი ეს ურთულესი ოპერა რომლის გამოც სპეციალურად ჩვენი თეატრის მაშინდელი სამხატვრო ხელმძღვანელი და ახალგაზრდა დირიჟორი ლევან ჯავახიშვილი პოლონეთში მივავდნენ რომ ეს ოპერა ძალიან კარგად შეესწავლა ესე ვთქვათ და რაც მთავარია იცით რა აუცილებელია როცა მღერის მომღერალი იტალიური ოპერები ეძებათ ის მომღერლის განათლებაც არის აუცილებელი იმიტომ რომ აი საერთაშორისო ოჯახში ისწავლობს ენები აუცილებელი ახლა როცა მღერის ლიბრეტო უნდა იცოდეს იტალიურად რას მღერის მომღერალი ძალიან ხშირად სამწუხაროდ არის რომ აი ეს არ არის კარგი ფონეტიკით სწორად დამღერი და ასე შემდეგ ანუ აი ეს საერთაშორისო სივრცე უკვე სხვა მოთხოვნებს და სხვა პასუხისმგებლობას გიღვიძებს. აი დღეს ახლა მე ვადევნებ ლევან ჯავახიშვილის წარმატება ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენ ერთად მოვდიოდით და ერთად თანამშრომლობდით. მან უკვე უცხო ენაც იცის, ინგლისური ისწავლა, დირიჟორობს სხვადასხვა ქვეყნებში. ანუ ეს გასვლები არის აუცილებელი, გაცვლითი პროდუქცია და ეს არის ამ თანამეგობრობაში გაერთიანების აუცილებელი საფუძველი. ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ბატონო თეატრის მესვეურებო ზოგადად ჩემო ყოფილო კოლეგებო და ძალიან დიდი პატივისცემით თქვენს მიმართ ამ თემაზე საუბრის და ასევე ექსპერტების და მოწვევა იმათი რომ აი მოასმენიეთ თქვენი პრემიერები და მიიღოს მომღერალმაც შენიშვნა შესრულებელმა ეს ყველა სფეროში ასე უნდა ხდებოდეს ძალიან კარგია ჯანსაღი კრიტიკა რა თქმა უნდა მოასმენიეთ წარმატებულ პროფესიონალებს ვერ გაიზრდება ვერ წავა წინ და რაც მთავარია თეატრი არ არის მარტო სცენა ფარდა თეატრი არის სწორი მენეჯმენტი სწორი ხედვა, ევროპული ხედვა, თეატრის ხელმძღვანელმა უკვე ახლა წამოვიდა ტენდენცია, გარდა იმისა, რომ კარგი დირიჟორია და კარგი რეჟისორი, კარგი პროექტების წერაც უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ის პროექტების წერა ნიშნავს იმას, რომ შენ ვიღაცას აწოდებ შენ პროდუქციას და ვიღაცას იწვევ. ანუ ჩაკეტილი სივრცე კლავს არც მატერიალურ-ტექნიკური ბაზა გექნება, არც ფინანსები, ვერაფერს ვერ მოითხოვ თუ შენ არ დაგინახა თუნდაც დამფინანსებელმა, თუნდაც ვიღაც მეცენატმა, რომ შენ არ მიდიხარ წინ, არ ცდილობ მაინც. მოდი, ამაზე ნუ მოვერიდებით. მე ვილაპარაკებ ყველაზე ბოლოს და ამაზე ვილაპარაკოთ, ერთად ისაუბრეთ. მე როგორ შემეძლება, რა ვიცი, ხა შემეძლება. მე ხა ეკოლოგი ვარ, მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში და ძალიან მაგრამ ამ მიმართულებით ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს. ჩემი ეხლანდელი პროფესიითაც მომიწვიეს, უკვე მეხუთე დარგში იქნება ჩემი ექსპერტი. დიდი მადლობა კავტაროსა. ძალიან დიდი მადლობა. საუბარი და ურთიერთთანამშრომლობა. ძალიან საინტერესო იყო. მადლობა ამისთვის. ძალიან ჩავარდი. დიდი მადლობა. ალბათ თეატრალებს და არა მხოლოდ თეატრალებს, მაგრამ რადგანაც ჩვენ დღეს თეატრალებზე ვსაუბრობთ, მიუხედავად იმისა, რომ დიდი გამოწვევების წინაშე დგანან ისინი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ საერთაშორისო ასპარეზი ამას მოითხოვს, მით უმეტეს სტანდარტები, ევროპულ სტანდარტებზე, როდესაც გვაქვს საუბარი და ჩვენ გვინდა ყველაფერი კარგი და ყველაფერი ახალი, მაგრამ ყველას უნდა უთხრათ მადლობა იმისათვის, რომ შეგვინარჩუნეს მათ და დღემდე მოგვიტანეს ეს არაჩვეულებრივი კერა. მე მახსოვს ბატონ დავით ის პერიოდი, როდესაც თქვენ ფაქტობრივად ღია ცის ქვეშ გიწევდათ სპექტაკლს. გამართვა და როგორ იბრძოდით, რომ შეგენარჩუნებიათ თქვენი დასი, თქვენი თოჯინები სახლში მიქონდათ და ფაქტობრივად იქ მეორე თეატრი ქონდათ. ეს ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს. სხვათა შორის მაშინ ძალიან ბევრი მაყურებელი ყავდათ და უფრო მეტი კიდევ მსურველი იმისა, რომ დიახ, უფრო მეტი მსურველი იმისა, რომ თქვენს გვერდით ყოფილიყო და შეესწავლა ეს არაჩვეულებრივი კულტურა. სხვათა შორის ახლა მე ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა ძალიან კარგი პიროვნება ნიკა ლადარია, რომელიც გვერდით ვიდგას მართლაც და ქალაქის მერის შეგვიდა ბევრ რამეს და ახლა IP-ის შემადგენლობაში არა ვარ ჩვენ მართალია თეატრი, მაგრამ შენობა ხო IP-ს ეკუთვნის.
არანაირად ხელს კი არ გვიშლიან, პირიქით გვეხმარებიან და ბატონი რეზო არის ხელმძღვანელი, მართველი. თედორაძე, ხო და ძალიან კარგი პიროვნება არის, მართლა როგორიც აი სად გინდა რომ დაგეხმარო, ისეთ რაღაც შემომთავაზა, მართლაც გამიხარდა რომ სადღაც ხოლე რაღაც ნაცნობი, სადაც ამზადებენ ამ ნიღბებს რაღაცებს, დაგაკავშირეთ, დაგამეგობრებთ, ჩამოვიყვანთ. ეს ძალიან დიდი საქმეა ჩვენთვის, ძალიან. ანუ მხარდაჭერა იგრძენით. ძალიან დიდი და ეს რამხელა სტიმულია ჩვენ. მე ხშირად მითქვია რომ არ მინდა თქვენ ხელს რომ ხელს უშემიშლება. ხელის შეშლა ზუსტად ეს არის რომ არ დამეხმარებით, მაგრამ ისე აბა ჩემით მიმიშვი მე თეატრი ძალიან ძვირად ღირებული ბუბუნება. მითომ და ერთი კოსტუმი 500 ლარზე ნაკლები არ ღირს. ისიც უბრალო რომ გააკეთო და რა წარმოიდგინე რამდენი კოსტუმი გინდა. იმას დადგმა უნდა, იმას მუსიკა უნდა, იმას მხატვრობა უნდა, იმას რამდენი რაღაცა უნდა და მოვა რაღაცა ან არ მოდის, ან იმაშობა და ძალიან გული გწყდება რა. და გაკრიტიკებს რაღაც ზოგადად არ შეიძლება თეატრი არის მართლაც როგორ გეთო რა ძალიან ძვირად ღირებული ფუფუნება. მაგრამ ეს არის რაღაცა საოცრება. რამდენი გამოსულა მაყურებელი და უთქვია მე ბავშვობაში დაბრუნდი, მე უკვე აი ცხოვრებას მოვწყდი, მე თითქმის მე არ დამავაზდა მოყვები ერთ პატარა კურიოზი რაღაცა სპექტაკლი დავდგე, კარსონი და ბიჯუნა იყო და უკანა რიგში სავსეა ხალხი და ბავშვი პატარა არის ეს მამაკაცი დგას და უყურებს და ვერ უყურებს ეს ბავშვი. ვერაფერს ვერ ყველაფერება წინ და არ რაღაცა გაიცინა. ხო ეს ბავშვი კაჭავს მამიკო მაყურებიო მოდი შილო რაზეა აზია რამდენ ხანდა გიყავს ხო ახლა ეს ბავშვი დაასვა ეს დაიღალა გავიდა პატარა კიდე გაიძირა მამიკო აზია სამჯერ უაცი და უყურე რა შემიგარი ხემშია ბავშვი იყო და თვითონ უყურებდა სპექტაკლს იმდენად დაინტერესდა რა თქმა უნდა დიდები ფრონტი ჩვენ რომ ძალიან ბევრი აი ხომ გეუბნებით ძალიან უშუალოდ შედიან აი ფილმის ფიგურის იმაში ადამიანის ვერძნები თუ კი ადამიანიაში ხომ გეუბნები როგორც კი მოიხდიან იღებს ხო იმ წუთში ეკარგებათ ეს ფასი გასაგებია ბატონ დავით საერთაშორისო დღე არის დღეს და აი ხომ არ აპირებთ სამომავლო გეგმებში ხომ არა გაქვთ დაუშვათ მხედველობაში რომ გახვიდეთ ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ და იგივე საერთაშორისო გამოცდილება გაიზიაროთ თქვენ და ჩვენი ანუ თქვენი სპექტაკლები ანახოთ აუცილებლად ჩვენაც საბედნიეროდ 17 სპექტაკლი გვაქვს მე ამას არც იმასები ძალიან კარგად ღებულობს ყველა სპექტაკლს დღესაც 2 სპექტაკლი გქონდა კიდე ხუთშაბათ ძალიან კარგი სპექტაკლი გვაქვს და ასე ორში და გრძელდება სპექტაკლები. ალბათ აუცილებლად ეს გაკეთდება რომ თეატრი უნდა მოექცეს აი თეატრალურ ჩარჩოში. არ უნდა იყოს ეს დამოუკიდებელი და რაღაც უნდა იყოს სახელმწიფოებრივი მასში რომ მე შაბათგვარას სპექტაკლს ვერ მართავ. იმიტომ რომ უნდა ჩავატარო საათ მეთუმეტას მოშორებელია ქალაქის ცენტრს. დიახ, მოშორებელი. ამიტომ ძალიან ძნელია ჩვენთვის. ის მსახიობი რომელიც 20 მსახიობი მე სპექტაკლს უნდა მართავდე 10 მოვა, 20 მოვა, 100 მოვა თუ 200 მოვა სპექტაკლი. აი წარმოიდგინეთ ჩამოვიდან ამას ტენებზე პარცანახანებიდან მაყურებელი. ვერ ჩავატარე, იმიტომ რომ 10 და 15 ბავშვისთვის როგორ უნდა ჩავატარო. მაგრამ მე როცა მსახიობს მიცემ და ანაზღაურებას მაგრამ ის ვალდებულიც იქნება უნდა მაგრამ ჩვენ ვიცით ასეთი რამ რომ ერთი ადამიანიც რომ იჯდეს დარბაზში სპექტაკლი აუცილებლად უნდა გაიმართოს აი ახლა როცა ის ხელფას ვერ ღებულობს მსახიობს რა საიდან მივცე იმას მე ანუ ჩვენ სახელმწიფო მე სახელი უნდა მოვიდანოთ ახლა ისე არაფერი არ ამოხსნა ჰაერში გამოგიდებულია თეატრი და ძალიან ძნელია ეს ამიტომ თუ კი ვინა ამ თეატრს მე მით უმეტესი მე ხშირად მეთქვია პროსაბჭოთა სიცოცხლეში მსგავსი თეატრი ეს ჩემი ნათქვამი არ არის აწერია ყველაფერი ჩვენს ვინც უცხოელებიდან რომ ჩამოსულები რომ იყვნენ ნახე გვაქვს რეპერტუარი ძალიან კარგი იმდენი ფორმა მაქვს მე სულ მიამაყება და ახლაც ვამბობ რომ 32 წლის წინ პირველმა გავაკეთე დაბადების დღის ცენტრი და ნახე დღეს რამდენი არის საქართველოში პირველმა მე შემოვიტანე ეს დათვი და რაღაცები იყო და დღეს ნახეთ რამდენია ძალიან კარგი ვარ ახლა ბატონო დავით სწორედ ჩვენ დამატებითი საარსებაც კარგია ბატონ ნიკას მართლაც გაუმარჯოს მაგრამ მართლაც კარგი პიროვნება არის მე შემთავაზე ერთი რამ მარტო მე კი არა თელ ქალაქს გამოადგება მე დევი რომ მყავდა გაკეთებული ქალაქში მე მახსოვს ეს ძალიან ერთი ავტობუსი გადმოგვეცით ბატონ ნიკას უთხარი მოვთავ ლამაზად ზღაპრულად ის გამოადგება თოჯინებსაც გამოგვადგება ჩვენ გამოადგება ექსკურსიებზე ბავშვებს და გამოადგება ჯერ ქალაქში რომ გაივლის გალამაზე ძალიან კარგი მოხატული ულამაზესი რამ იქნება ხო? იმას ისე გავაკეთებ, რომ ზღაპრულად ვაქცევ ავტობუსს. ის იქნება საჩუქარი ბავშვებისთვის. ალბათ მე არ შეხვედრია ჯერ ქალაქის მეს შეხვდები ალბათ ვესაუბრები ამ თემაზე. იდეები ძალიან ბევრი მაქვს.
და სხვადასხვა რატომ ჩემს იდეაზე რატომ უნდა გაკეთებულიყო თბილისში ბომბურასის რატომ უნდა გაკეთებულიყო მატარებელი რომ დადის მაშინ ბათუმში ანუ თქვენ გინდათ რომ ეს ყველაფერი დაინერგოს ქუთაისში რა თქმა უნდა რატო იდეები მე მაქვს და აზი ჩემს იდეას აკეთებს სხვა ჩვენ აქ ვრჩებით ესე იმად არა და მე ასაკი მემატებაკი არ ვიმაშოვა გასაგები მე მინდა მასაკში სანამ შემიძლია ვაკეთო ის ბავშვებს დარჩეს და თავარია ერთი რამ არის, უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი, ხელი ჩავჭიდოთ, ამისი არ ვიცი, მე ვიცი, ჩემი არის პატარა ბავშვი და ბავშვის მოფერება და მისთვის პატივისცემა. გასაგებია, ფაქტობრივად დასასრულს უახლოვდებით, მე მინდა სურვილები თქვათ და უთხრათ ჩვენს ტელემაყურებლებს, იგივე ბავშვებს, რა სურვილები გაგაჩნიათ? სურვილები ერთი მაქვს, რომ რაც მთავარია მშობლებთან ერთად, ბავშვებთან ერთად იარონ თეატრებში, თეატრიდან წეხან თქვი მე არასდროს ისინი ცუძ ვერასდროს ვერ გაიტანე, ყოველთვის იქნება კარგი, სწორი ნათქვამი და ის მისწავლიან თეატრალურზე როცა ადამიანი სწავლობს, მარტო წელიწად ნახევარ ორი წელი დაჯდომას ასწავლიან. ჩვენ ამ ხელახალ გვასწავლიან და ბავშვმა მით უმეტეს. იქ კულტურა, თავის ზნეობას ყოველნაირად არის, ის არასდროს არ გამოამკლელი. ის ყოველთვის ზაქემ მსახიობი კაც არ მოკლავს. მართლაც ასეა და უნდა იაროს თეატრში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი იდეა კიდე რომელიც შერეულ სპექტაკლებში ჩვენმა მსახიობებმა მიიღოს მონაწილეობა. ბავშვებთან ერთად სკოლებში, რომელსაც დაიდგმება სპექტაკლი, ჩვენი პერსონაჟი ხო შეიძლება ნაცარგეგია იყოს, შეიძლება კომპლე იყოს, შეიძლება რაღაც ერთი წამყვანი პერსონაჟი იქნება, რომელიც ასეთ რაღაცას გააკეთებს და ალბათ ყველა დაგვიჭერს ხარს. და ეს უკვე საერთო საქმე დარბაზი გვაქვს ჩინებული, ვისაც შეუძლია მობრძანდეს თავისი ფერადი განათებით, ყველაფერი დასასრულებელი ბევრი რაღაცები, მაგრამ იმედია ქალაქის ხელმძღვანელობა დაგვეხმარება და ერთი ულამაზესი თეატრი ექნება ქალაქს. დიდი მადლობა, თქვენ რას ისურვებდით, როგორც მოქალაქე ამ შემთხვევაში? მოქალაქე მე ისურვებდი, რომ კარგი მაყურებელი ყავდეს თეატრს, როგორც მოქალაქეების სახით, რიგითი მაყურებლების სახით, ასევე ხელისუფლების სახითაც, იმიტომ რომ მე ძალიან მახსოვს ხშირად, როცა გონდა ან პრემიერა, ან ესეთი სპექტაკლი, გადამწყვეტი სპექტაკლი, როცა მოვიპატიჟებდით ხოლმე, ყველა მეკითხებოდა კულისებში, მოვიდნენ, მოვიდა ქალაქის მერი, მოვიდა. ისინი ყოველთვის მგელოდებიან, თქვენ აი გულწრფელად ვამბობ და ძალიან აი სხვა ჟღერადობა ქონდა, სხვა შემართებით მღერიან და სხვა არაფერი არ უნდათ მათ თქვენგან გარდა იმისა, რომ ტაში და გულწრფელი თანადგომა, თუმცა მინდა ისიც გითხრათ, რომ იმათაც მინდა რომ მიეხაროდოთ თეატრში. თეატრი მარტო მომღერალი და მარტო მსახიობი არ არის, ის უამრავი ტექნიკური მუშაკები, რომლებიც წარმატების, სპექტაკლის წარმატების 60%-ია და ძალიან ხშირად მიზერული ხელფასები აქვს და მე დიდი სიყვარულით მივესალმები ჩვენი სცენის მემანქანეებს, კაპელდინერებს, ჩემ ძვირფას დამლაგებელ ქალბატონებს. რა გითხრათ, ჩამწმელებს, ავიცი ყველას, იმიტომ რომ ესენი არის ძალიან დიდი სტაფი, რომლებიც ქმნიან აი ყველაფერს, ფესვს, ღერს და შემდეგ არის ძალიან კარგი სპექტაკლი და გთხოვთ რომ აი ამ ადამიანებს უფრო მეტი ყურადღება, ასევე თეატრიდან წასულ ადამიანებს, ესე ვთქვათ, პენსიაში გასულ ადამიანებს, ღვაწლმოსილ ადამიანებს უფრო ყურადღება დაუძახეთ თეატრში, მოიწვიეთ, საღამოები გავმართოთ, ქალაქმაც გამართოთ და რა ვიცი რა გითხრათ, დიდი სიყვარულით და დიდი პატივისცემით, ძალიან დიდი მონატრებით ყველას მოგეფერებით და მოგილოცავთ ამ დღეს. უღრმესი მადლობა. გისმენთ. აღარ დავამატო. ისე ლაკონურად და მოკლედ ვიტყვი, რომ აი ძალიან დიდი სურვილი მაქვს უყვარდეთ და ხშირად ჩაიხედონ იმ სულის სარკეში, რასაც თეატრი ჰქვია ჩვენმა მრევლმა. უღრმესი მადლობა, კიდევ ერთხელ ვილოცავთ თეატრალებს თეატრის საერთაშორისო დღეს. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.